გამარჯობა. ეთერშია პოსტაიმი და თამთა კვარაცხელია. ჩემი ბლოგის სტუმარი გახლავთ ქართველი მოდელი მარიამ ცუკილაშვილი, რომელმაც ძალიან დიდ წარმატებას მიაღწია, რადგან ის თანამშრომლობს ყველაზე პრესტიჟულ კომპანიასთან საზღვრებს გარეთ. დილამშვიდობის მარიამ. დილამშვიდობის თამთა, მოგესალმები და მივესალმები თქვენს მაყურებელს. ძალიან მიხარია, რომ შენ ხარ დღეს ჩვენი ბლოგის სტუმარი. მე და შენ დღეს დაუვიწყარ ვიკენდს გავატარებთ კახეთში, ახაშენი ვაინ რეზორტში და მოკეთ საოცარი ემოციები გველის წინ. ვეთვას ვადემნებდი შენი უცხოური ცხოვრების სტილს და ვიცი რომ ძალიან მოგენატრა ქართული სამზარეულო. მომენატრა თან განსაკუთრებით მშობლიური კახური სამზარეულო. და სწორედ ამიტომ დღეს შენთვის სიურპრიზად ახალშენის შეფმზარეული მოამზადებს მწვადებს კახურად, რა თქმა უნდა, და ასევე დაგვაგემოვნებინებს ხბოს ნეკნებს. დავედით. მარია, ჩვენი დაუვიწყარი ვიკენდი როგორ ფიქრობთ, ის გარშეა წარმოუდგენელი? ასეთი ლამაზი დღე წარმოუდგენელია სპის და თავისი გამოჯანსაღებელი პროცედურების გარეშე. მარია, როგორ ისვენე? გადასარევად. თქვენი ვიკენდის მთავარი ნაწილის დრო მოვიდა, მოდური ნაწილის და შენთვის მოგეს სიურპრიზი. ქართველმა დიზაინერებმა გამოგიგზავნეს უახლესი კოლექციები, ვიცი რომ მოგენატა საქართველოში ფოტოსესიები და შენ გელოდება მოდის საუკეთესო ფოტოგრაფი ანა კოსტომაროვა. ბრავო, მაზირა, მერსი. დავიწყოთ.
ხარ? ვენი ვიკენდი დასასრულს უახლოვდება და მე მომიწევს მარიამს და ანას შევაწყვეტინო ფოტოსესია. გოგონებო, იმედია ის სიამოვნოთ დღევანდელი ვიკენდით. ფანტასტიკური დრო გავატარეთ. ანა, მადლობა შენ. მადლობა და მადლობა თამთა შენ და Post Times მოწვევისათვის. ჩვენ კიდევ ვერჯერ შევხვდებით Post Times-ში ერთმანეთს. იმედოვნებ. ნახვამდის.